ეს უკვე ქვეყანას რიგან შევქნოს წესრიგის და აი ამ მხრივაც თორე ამასთანაც იყო მონაცემების საკავშირო გამოქვეყნებული, მე შეძუწუნებული დავჭი პირველ ადგილზე ვარ საბჭოთა კავშირში, თქვა ჩვენ ამ ზოო შემთხვევების და მსხვერპლის რაოდენობით. ჩვენ საბჭოთა კავშირიდან კი გავოსათუოთ, მაგრამ ახლა ეს არ გამოდის, რომ მსოფლიოში პირველ ადგილზე აღმოჩნდეთ ამ მონაცემებით. ერთობლივი მონაცემებით. რა ვიცი, ერთობლივი მუშაობი თუ გამოვა ეს რა სხვა და ერთი მომენტი ბატონო. დიახ. ძალიან გულახდილი საუბარია და ჩვენი აზრი გვყოლას, მაგრამ მე თქვენი აზრი ძალიან მომრავლდა თბილისში ქართული სანომრე ნიშნებით ანკანები. მე როგორც პროფესიონალი მიმაჩნია, რომ ეს არ არის ის, რაც თქვა დღეს ეროვნულ დროს უშველი და თქვა რა იმის გამოხატულება, რომ თქვა ქართული კაცის მაცა, იმიტომ რომ გამოხსნა ლევარების რიცხვი ახლა დაახლოებით 200-მდე და ერთ-ერთი პატარა ნიუანსი თუ შეიძლება ითქვას გაქცევის საშუალების არის ის, რომ მანქანას არაწერია უკანის ნომერი, რომელიც თქვა შედარებით მაინც მიჩვეულია საზოგადოება უფრო აღიქვას, აწერია თქვა ქართულად ც რაღაცა. ეს არის ჩემი აზრი, თქვენი აზრი მაინტერესებს, არის თუ არა ჯერჯერ აი ამ ეტაპზე გამართებული, როგორ მიგაშნია თქვენ, რომ მანქანის მფლობელი ახლა ჩვენ გვაქვს გადაღებული ხალხი გვეკამათება, რომ ეს მისი ქართული ხასიათის გამოხატვის ერთი პატარა ნიუანსია. სწორად ვიგაჟნია თუ არა დღევანდელი ყოველ. ამოგასწრებს ახლა მე ყველანი ქართულები და კაც გულს გიხარებს რა ყველაფერი ქართული, მაგრამ ეგ ალბათ მოვლენების ცოტა წინ გასწრება არის ჩემი აზრით. ყველაფერი უნდა კეთდებოდეს რაღაც აი ეხლა მაინც გვაქვს ამის საშუალება სახელმწიფო გადაწყვეტილებით. ეს გადაწყვეტილება უსათუოდ არა ახლა. მე მჯერა ზოგ მათგანს მართლაც ალბათ ეს მოზდის მართლაც აი თავის სულის კვეთებით ეროვნულით, მაგრამ აი ახაც ისე როგორც ყველაფერში ანგარიშნა და მეც სიმართლეს აი რომ შევხედავდი თავიდან ერთი რომ მიხაროდა რა კარგი აი დაიწყო კათას, მაგრამ ამით ხარიწება მართლა. ამით არიწება რა ვიცი, ეს ალბათ წინ გასწრება, ზოგ შემთხვევაში შეიძლება გულწრფელი იყოს აბსოლუტურად ალალი, ზოგ შემთხვევაში შეიძლება ეს ცოტა თავის მოწონების მომენტსაც ატარებს. რა ვიცი, ახლა კი გვექნება საშუალება ყველაფერს, ეგიო ჩვენ მილიციას მაგათაც სხვა ფორმა ეცმება, არაცნობა ის რაც აცვია იმ ჯარს შევქნით სხვა ფორმა ეცმება იმ ჯარს. და აქაც ეს ნომრები გადავწყვეტ და ისე იქნება როგორც ჯერ არის. მე მგონი, რა ვიცი, ეგ ალბათ მეც მიფიქრება ალბათ რაღაცას აბრკოლებს ეგ ხოლმე. რა ვიცი, მე მგონია სხვა ძალიან ბევრი თანამოაზრე ყავს მე და თქვენ ამ საკითხში, რომ ეს არ არის ის, რაც თქვა დღეს ჭირდება ქართულ. ხო, ეს არ არის ის, რაც გადაწყვეტს ჩვენ სამშობლოს ბედს, ხო შეთქო. და ერთი კიდე ბანო, ისე კი ძალიან ბევრს საყურადღებო ავტოინსპექციის მუშაკებს, დაწყებული უფროსები და დამთავრებული მის რიგით ინსპექტორამდე. თქვენ მოგახსენებათ, რომ ჯერ ქუჩაში დგომა ძალიან რთული მომენტია, ფიზიკური დატვირთვა ათასი რაღაცა. და აი უკან მანქანას სანომრე ნიშანი არ აქვს შეგნებულად. არაჩერებს მავანი და მავანი. გააჩერებ და ის ხდის ამას რაღაც თუ თქვა საათაც ეჩქარება და სადღაცას რაღაცა ამვიანდება და თვითონ ჩვენ სახელთან სარგებლობს ალბათ. Ну, უნდა თქვა რომ თქვენ ცოტას სარგებლობენ ამ დროების სახელით. მე მინდა რომ თქვენ არიან ახლა ამ ჩვენ ტელემაყურებელს იქნებ რაღაცა თქვენი აზრი იქნებს იყოს მოწოდებას დავისღეთ, მაგრამ არ არის არ უნდა ეპატიოს არც სანომრე ნიშნის გარეშე სიარული და არც თქვა იმის გაღეთება, რომ მიუთითებს დღეს ჯერჯერობით ოფიციალური მაინ ოფიციალური წარმომადგენელი ავტოინსპექტორი თუ ვიღაცა და ეს დაუმორჩილებელია, მე მგონი ეს თუ არ ლახავს ავტორიტეტს დღევანდელი მოძრაობის მას არაფერს კარგს არ მატებს ხოლმე. არ მატებს. რა თქმა უნდა, მართალი ბრძანდებით, რა ვიცი, ახლა ჩვენ ვთქვით, მე არ ამქონია ეს შემთხვევა, რომ არ დავმორჩილებოდით, აი თქვა მე ჩემი კავშირის წევრები, ჩემი მეგობრები. და ერთი ისეთი ძალიან მესეუნა კიდეც ისეთ რაღაც ძალიან გვეჩქარებოდა და თხოვასავე ჩვენ ამ მეგობარმა ავტოინსპექტორს და არაფერთ არაქნა იმან, ხო და მე ვკითხეთ კიდეც, რომ აი ძველ ხელისუფლებასთან ეს ეგეთი ვაშკაცი იყავი და კიოდა, იმიტომაც აღარ ეგრეოდა. ეგეთი უნდა იყოს ის კაცის თვითონაც, ის მაგათ ცოტა თვითონაც მაგათ უნდა დადგეს ალბათ და თუ რამე იქნება, ხო ახლა ოფიციოზი ჩვენ ესე ვეძახეთ, აი საოკუპაციო ხელისუფლება. ახლა საოკუპაციო ხელისუფლება უკვე აღარ არის. ჩვენი ქვეყანა ოკუპირებული, თორე ხელისუფლება უკვე საოკუპაციო აღარ იქნება ამ ქვეყანაში. ხელისუფლების წარმომადგენელია ეს კაცი, ის ავტოინსპექტორი იქნება, მილიციელი იქნება. ხელისუფლების არა, ეს კაცი ასრულებს მოვალეობას სახელმწიფოსგან დაკისრებულს. როგორ შეასრულებს ეს უკვე მათი საკითხი და ესეც დაისმება თუ ცუდად ასრულებენ თუ როგორ ასრულებენ, არა ეს პრობლემაა და ამაზე კიდევ ეს თალაპარაკო იქნება, მაგრამ
چرا کارتولی کاتی خر؟ چرا شنی که مثل مقابل خر تو آن داره خر مقابل شیخ مکلا که خرم که مثل چند تور دایت سام کام اطلاع ات من خب موتور دی باسایت ارگام میده سام گرام او پیروزی اگون دایی قصور توی تو نیست و دایی سه توی تو اس آریس کاتی رومانی تیت سام شنی سخن سپس اینترنت است اس دام تور د اس سخن سپس تو آریس شنی د اخلاق اس چنی اس سخن سپ دام سخن سپس تو چن میوندم میخدوت خیلی لام اکنون از میلیتیلی اکنون از پلیسیلی اکنون از اکیمی اکنون از اینجی اما سرای تری نشون باره اس زیمش رو ماتان خو ایگی به اوتو اسپکتیل زیمش رو مات زالی نگهت سوری بزنه تو کنه خود آخر کاتی کوچه شاتاسی تاری ولی با چونش خالقی تو دایسه مزرعه است حال جنگلی کانونی بیتاری است خو کوچه بش راوت میاد تو لیرو میگه از اوزدلو باس خود تو را